Პოლიციელებმა დღეს იპოთეკური სესხის მქონე პირებს თამარის დასახლებაში საავტომობილო გზის გადაკეტვის საშუალება არ მისცეს. შეჩერდეს გამოსახლება ამ მოთხოვნით აქციის მონაწილეებს, სასტუმრო სანაპიროს მიმდებარე ტერიტორიაზე საავტომობილო გზის გადაკეტვა ჰქონდათ დაგეგმილი, თუმცა ნაწილმა პოლიციელების თხოვნა გაითვალისწინა და გზის გადაკეტვა გადაიფიქრა, რამაც აქციის მონაწილეებს შორის დაპირისპირება გამოიწვია. მოგვიანებით იპოთეკური სესხის დავალიანების მქონე პირებმა საპროტესტო აქცია აჭარის მთავრობის სახლთან დაგეგმეს, თუმცა შეკრება აქაც გადაიდო. გადავიფიქრეთ იმის გამო, რომ ჩვენი სამართველოს თხოვნით გავჩერდით. ჩვენი დღევანდელი მოთხოვნა ის იყო, რომ გამოსახლება გაჩერდეს. ამის თხოვნა იყო დღევანდელი ჩვენი მოთხოვნა და ვალუტა როგორც გარბის, თქვენ ძალიან კარგად იცით დოლარი როგორ გარბის, რომ დაფიქსირდეს მშიერები რჩებით. ის არ ყოფნის, რომ რა მდგომარეობა გვაქვს და როგორი პრობლემები გვაქვს, ეხლა ამის აწევამ, დოლარის აწევამ საერთოდ გაგვაჩანადა.